ჩემს მაჟორიტართან? კითხვა არა, სურვილი, რომ პირველ რიგში სამართლიანი სასამართლოს პრობლემა გვაქვს. ერთი შეკითხვას დაუსმენდი, რომ შეასრულებს თუ არა თავის განაპირებს. რას აპირებს ხალხი, რომ გააკეთოს სასიკვდილო? ხალხისთვის მართლა თუ გააკეთებენ რაიმეს. მათთან რა შეკითხვა მექნებოდა ჩემო კარგო და რას ყველას აქვს ჩვეულებრივად. გაამართლებენ თუ არა ჩვენს იმედებს. რას აპირებს პარლამენტში თავის მოღვაწეობას რა მიმართულებით წაიყვანს? იმასთან კითხვების დასმა არაა საჭირო, ის ხალხს ყურადღებას აქცევს თავის ცხოვრებაში ყოველთვის. იცნობ თუ არა თქვენი უბნის მაჟორიტარ დეპუტატს? კი, ვიცნობ. ანდრია ურუშაძეს. ხმალაძეს. რავი, არა. შალვა შავგულიძე. ნაციონალები ის კარბელაშვილი და იმათი დავით უსუფაშვილი. არა. ძალიან შორს ვარ პოლიტიკისგან. ოცნებიდან შალვა შავგულიძე. იქიდან ნაციონალიდან არ ვიცი რომელია. ვინ და სოსო ჯაჯულიას. რომელი პარტიიდან არის? ქართული ოცნებიდან. არა. უი, არა. ნაციონალებიდან არის. სახელი აღარ მახსოვს რომელია, თეთრთმიანი კაცი არის და რაღაც. შალვა შავგულიძე. ვაკის ვაკის რაიონის ქართული ოცნებიდან. არ ვიცნობ, რა ვიცი და არც მაინტერესებს ჯერჯერობით რა. მიხეილ მაჭავარიანი, ზურა აბაშიძე, ალიკო შალამბერიძე, მაგდა ანიკაშვილი, რამდენადაც ვიცი. ოცნებიდან, ჩვენი ქართული ოცნებიდან უსუფაშვილია და ნაციონალებიდან არ მახსოვს. ჩვენი უბნის ხმალაძე. კი, გეგენავა არის მთაწმიდაზე. ანდრო ალავიძე. არ ვიცი. მე ვიცი შალვა შავგულიძე. შალვა შავგულიძე. სხვა პარტიებიდან? არ მაინტერესებს. სააკაშვილი. ოი, არა.